ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ვფიქრობ ქართულ ჟურნალისტიკაში, ევროკავშირის პრიზი ჟურნალისტიკაში, რომელიც სწორედ ქართველი ჟურნალისტებისთვის არის განკუთვნილი და ყოველწლიურად ეს უკვე ტრადიციად იქცა, რომ ევროკავშირი აჯილდოვებს შესაბამის ნომინაციებში გამარჯვებულ ჟურნალისტებს. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, წამახალისებელი ფაქტორი პირველ რიგში ჟურნალისტებისთვის. Ეს არის ურთულესი პროფესია და ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანი პროფესია. ხელისუფლებას ძალიან კარგად გვესმის დამოუკიდებელი, თავისუფალი, კვალიფიციური, პროფესიონალური ჟურნალისტიკის როლი ქვეყნის განვითარებაში, ზოგადად საზოგადოების განვითარებაში. ამიტომ ყოველი ასეთი ღონისძიება, ფიქრობ, ეს არის ზეიმი არა მხოლოდ იმ კონკრეტული ადამიანებისთვის, ვინც ამ ჯილდოებს მიიღებენ, არამედ ზოგადად ჟურნალისტიკისთვის და მე ვფიქრობ, ეს მედიის დღესასწაულია და მე მინდა ყველას მიულოცო, მათ შორის თქვენ, რომლებიც ამ ცოტას მუშაობის რეჟიმში ხართ.